საქართველოს პირველმა ქალბატონმა ამსტერდამში გამოსამშვიდობებელი საღამო გამართა. პოსკრიპტონისათვის ეს კარგი საბაბი იყო, გასაუბრებოდა სანდრა როლოვს, წარსულსა და მომავალსაც. Ამაზისი და ხალხმრავალი ამსტერდამი. ეს სანდრა ელისაბედ როლოვსის სამშობლოს დედაქალაქია, მაგრამ საქართველოს პირველი ლედი აქ სტუმარია. მასპინძლად თავს მხოლოდ საქართველოში გრძნობს. დღეს განსაკუთრებული შემთხვევა. სანდრა როლოვსის სამშობლოში მადლობის სათქმელად დაბრუნდა. მათთვის, ვინც მას საქართველოს პოპულარიზაციაში დაეხმარა, ქართულ-ჰოლანდიური იდეების განხორციელებაში. საქველმოქმედო, სამედიცინო, მუსიკალურ ბიზნეს და ტურისტულ პროექტებში შეიტანა საკუთარი წვლილი. გრძნობდი აი ეს საჭიროება, რომ მეთქვა მადლობა მათთვის. დამშვიდობებაც იმ სტატუსიდან, ასე ვთქვათ, როგორც პირველი ლედი. საქართველოში არ მომიცევს ახლა დამშვიდობების რაღაც კონცერტების ჩატარება, იმიტომ რომ მე ჩვეულებრივად რას ქვია, მაგრამ ვცდილობ, რომ ყველაფერი გავაგრძელო, რასაც ვაკეთებდი. კონცერტხებაუში სტუმართა გრძელისია საგანგებოდ შეადგინა. დიპლომატები, ჟურნალისტები, ექიმები, ქველმოქმედები, ფილანთროპები, ხელოვანები, 500-მდე სტუმარ სანდრა როლოვსი და ნიკოლოზ სააკაშვილი საკონცერტო დარბაზის შესასვლელთან ხვდებიან. ქართული ღვინით უმასპინძლდებიან. ზოგიერთ მათგან საღამოს მასპინძელი პირადად გვაცნობს. მადამ საკაშვილი, მე ის ვარშავაში მუსიკალურ ფესტივალზე გავიცანი. მან იმდენი გააკეთა ქართული მუსიკისთვის, ხელოვნებისთვის. საამაყო ქალბატონი ყავს. გერდა, მამიდა და იოლანდა. და აქ არის მამის ძმა. ყველა არის ნამდვილი საქართველოში. მაიკი საკაშვილი ის ინიგრაცია. ულამაზესი ძმიშვილი მყავს და საქართველოს არაჩვეულებრივი ქვეყანაა. თავიდან მე ვიცოდი, რომ ეს კონცერტი უნდა იყოს, იმიტომ რომ მაინც მუსიკა, ეს ლამაზი საშუალება დამშვიდობების, თან ასეთი ნიჭიერი მუსიკოსები ყავს. კონცერტი მსოფლიოში ცნობილმა პიანისტმა ხატია ბუნიათიშვილმა გახსნა. თავისი ვირტუოზული შესრულებით დარბაზს მადლობა ხატიამაც გადაუხატა. იმ კომპონენტმა, რაც ამ ქალში არის ზოგადად მოცემული, ესე კომპლექსურად გამოიწვია ის, რომ ყოველას პატივისცემას იმსახურებს და ხშირ შემთხვევაში სიყვარულსაც. ეს არის ინტელექტი, თავმდაბალი პიროვნება, სილამაზე. მე არ ვიცი, მე თვლი, რომ ნებისმიერ ქართულ ქალს გაუჭირდება და ესეთი ქართველი პირველი ლედი ყოფილიყო. უფრო და უფრო გავკარტველდი და ალბათ თავიდან უფრო ჰოლანდიურად უყურებდი ამ ყველაფერს. შეიძლება თქვა ახლა, რომ ასე კარგად უკვე ვიცნობ ჰოლანდიელს, როგორი რეაქცია აქვს საქართველოზე, რომ ამაზეც კი ვთამაშო. ქართველების სასარგებლოდ ემოციებზე თამაში ამ საღამოსაც იყო. კონცერტის მეორე ნაწილი ახალგაზრდა პიანისტს ანა გოგავას დაეთმო. პირველმა ლედიმ სტუმრებს ლონდონში ანას სწავლის საფასურის დასაფარად ქველმოქმედებისკენ მოუწოდა. სამადლობელი და საქველმოქმედო საღამო მუსორსკის მუსიკალური ფრაზებით ნინო გვეტაძემ დაასრულა. ნინო თავადაც მასპინძელია. ის ჰოლანდიაში მოღვაწეობს და იმ დროს იხსენებს, როცა საქართველოს აქ მხოლოდ საბჭოეთის ნარჩენად იცნობდნენ. როდესაც ვიდახი, რომ საქართველო დავარ, ყველა მეუბნება: აა, თქვენ ხო ჰოლანდიელი პირველი ლედი ყავთ. სანდრას ახლა რთული პერიოდი აქვს. ადრე უფრო ბევრი მეგობარი ჰყავდა, მაგრამ გაირკვა, რომ მათი უმრავლესობა პრეზიდენტის ცოლის მეგობარი იყო. რამდენიმე ისტორია მოუხები მამა ჩემს, რომ მაგალითად აი ის აღარ გამომეხმაურებს ამ ბოლო დროს და მეტკინაგული ან ნუ ალბათ ეს ამას აქვს პოლიტიკური ჩარჩული და რატო უდევს ეს ჩარჩული მე არ მესმის როგორც ბრძენი მამა ასე მითხრა რომ ხო ეხლა გამოჩნდა ვინ არის პირველი ლედის მეგობარი და ვინ არის სანდრას მეგობარი ხო ინეკეს მიცი სანდრა როლოვსის ახლო მეგობარია მათ ბევრი საერთო აქვთ ინეკესაც ქართველი ქმარი ყავდა
ახლაკი დოკუმენტურ ფილმს სანდრა როლოვსი ამზადებს. Adulul mi s-a codriat, ram chela adgili ucirau, s-a cartolos Sandra Sgulši. Pe ursmacioris holandia și miacniarom es adulia. Miacniatrum pirvelile disc sa varde vitaris mopenili. Magram holotuis asiara. Sanam ciun cartolops eta holandii lipse s-au obrobit, holši cartolis amzareulă surneli tatrielta. Ჩვენი რა დაუკრეს პიანისტებმა, აჩვენეს როგორი ექსპრესიული და შემოქმედებითი ხალხი ვართ, ქართველები და აი ანასთვისაც აი ნახე საკმაოდ ბევრი კონვერტი. ასე დაემშვიდობა საქართველოს ჰოლანდიელი პირველი ლედი თავის ქვეყანას პრეზიდენტის ცოლის რანგში. Holandiuri gestii și amtec Sandra Rulovs Rchevebi, mama vali pirueli letis tu istuhovet. Da, shurchev ditru, unda aihos is harebi, rashi tsaris zlieri tuito, rashi tsaris da interese boli. Ar da avisi stavisi megobrebi, tu ai ehla mets magalitat gushin nahero, ai ramteni me adamiani, vinsa e aticeli martlar mina hafsa. Am tsuhenia. Tamamat sa obrob sa kutar de prezidentis mama valgeg mepsec, a harebsrom ojax ertmanetis tuis met idrotar cheba. Mișa politicis raucnat e hlai zaris, mișii dobet cu atât. Ștagoneba, aset cu atât. Ho, cargi ikneba, tu metros dautmo, pataras vidre dautmo, aset cu atât. Pirvel șuils. De asta ne-a stat tau izgăgmeb să patara sa akașvili tskugoba. Nicolozi acte urat zalops, e nepsta gansa cu trebitu uaș soaneti. Amis mise zi cacus. Soaneti, am tate. Da, e ca o de celălalt. Da. În ce mi-e să nu mi-e oars, s-a întâlnit mi-e masoreba, o tisis moment. E ca Dalian Tavis upleba, mai e tot. Ce îmi pe creier, am dat am afoi de aia, care îți dacă vin? Pe uri rambi. Între businessmen obiți. Și îndec pe buteli. Mire, chiar și cați. Helma, președintiți gama uite. Ha? Mureți. Ai și mă că... Ha, tu și-am tauze pe chemă, tom tu arată, tauze. Țineli, rua? A, țineli, chia, da. Mere, o ce hristu-i să rogă cățel. Mă mă ulțlam de Holandia și ahar ce-am oblen. Amitom Amsterdam și țignis să acoară în magazia și șeieres. Ai, ești vete de de mici, ești pris. Madloba Holandias utkhrab, tavat sakartveloshi brundeba. Ambobs rom iseti mqari khidi datova. Sakartvelo Holandiis urtiertoba saprins bushtevit arastros kaskdeba.